საქართველოს მთავარმა პროკურატურამ შინაგან საქმეთა სამინისტროში სახელმწიფო სახსრების ხარჯის კანონიერების შემოწმების დროს დიდი ოდენობით საბიუჯეტო თანხების გაფლანგვის ფაქტი გამოავლინა. სამსახურეობრივი მდგომარეობის ბოროტად გამოყენებით დიდი ოდენობით საბიუჯეტო თანხების გაფლანგვაში ხილებულნი არიან მაღალი თანამდებობის პირები. საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ 2012 წლის 8 სექტემბერს ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ საქართველოს 11 ქალაქში ყრილობა გამართა. ქალაქ ზუგდიდში ხალხის ჩასაყვანად პარტიის გენერალურმა მდივანმა მიხეილმა ჭავარიანმა შესაბამისი ხელშეკრულებებით გაიქირავა ეგრეთ წოდებული ყვითელი მიკროავტობუსების კომპანიები, რომლებსაც პარტიის ანგარიშიდან გადაერიცხათ მხოლოდ მძღოლების შრომის საფასური 39,900 ლარი. რადგან მიკროავტობუსებისათვის საჭირო იყო დიდი რაოდენობით საწვავი, შემუშავდა პარტიული ღონისძიების ეგრეთ წოდებული შავი არხით დაფინანსების თვალთმაქსური გეგმა. სქემაში ჩაება შინაგან საქმეთა სამინისტრო. გამოძიებით დადგენილია, რომ დანაშაულთან ბრძოლისა და საზოგადოებრივი წესრიგის დაცვისათვის ბიუჯეტიდან მიზნობრივად შეწყვეტილი საწვავიდან მინისტრის იმჟამინდელი მოადგილის ნიკოლოზ ძიმცეიშვილისა და კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროსის ლევან ქარდავას ორგანიზებით 54,000 ლიტრი დიზელის საწვავის ტალონები გადაეცა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგებელ ალექსანდრე ქობალიას. ქობალიას შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის განკუთვნილი დანაშაულებრივად მოპოვებული საწვავის ტალონები გადაუნაწილა 393 მიკროავტობუსის მსხვილს. ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ ფაქტობრივი ხარჯების შენიღბისა და ხელოვნურად შემცირების მიზნით გააყალბა ანგარიშების დოკუმენტები და მიუთითა თითქოს და აქციაში მხოლოდ 93 მიკროავტობუსი მონაწილეობდა. აღნიშნული დანაშაული ითვალისწინებს 7-დან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. გამოძიებისას გამოიკვეთა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის უკანონო წარმომავლობის თანხების დაფინანსების რამდენიმე სხვა ფაქტიც. გამოძიებით დადგენილია, რომ 2012 წლის 23 სექტემბერს ქალაქ ზუგდიდში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქციის ორგანიზებისათვის საჭირო სატრანსპორტო ხარჯები 120,000 ლარი ფარულად საფინანსო დეკლარაციაში ყოველგვარი ასახვის გარეშე თბილისის მერის მოადგილე დავით ალავიძემ გადაიხადა, რაც მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ საქართველოს ორგანული კანონის შესაბამისად წარმოადგენს პარტიის სასარგებლოდ განხორციელებულ უკანონო შემოწირულობას. შესაბამისად სათანადო მასალები გადაეგზავნება სახელმწიფო აუდიტის სამსახურს შემდგომი რეაგირებისათვის. საქმეზე ამჟამად მიმდინარეობს გამოძიება და დამატებით დეტალებს საქართველოს მთავარი პროკურატურა გააჩაჯაროთ. დამატებით დეტალებზე პროკურატურა გააკეთებს დამატებით განცხადებას.